მოგესალმებით, მე ვარ სუფთა სახლის მარკეტინგის განყოფილების ხელმძღვანელი. სუფთა სახლი ეს არის სპეციალიზირებული მაღაზიათა ქსელი, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ როგორც სახლის, ასევე თავის მოვლის საშუალებები. სუფთა სახლი გაიხსნა 2013 წელს და დღეს საქართველოში 215 ფილიალს ფლობთ. ჩვენს ფილიალებს ასევე შეხვდებით სომხეთში, სადაც 50-ზე მეტი ფილიალი გვაქვს. Monitorები ჩვენთვის მნიშვნელოვანი საკომუნიკაციო არხი არის, რაც საშუალებას გვაძლევს ეფექტურად და სწრაფად წარმოვაჩინოთ სხვადასხვა აქციები, რომელიც ქსელში მიმდინარეობს. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ხშირად გვაქვს შეთავაზებები მომხმარებლებისთვის და ეს ყოველკვირეულად იცვლება, ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო გვეპოვა ისეთი პლატფორმა, რომელიც საშუალებას გვაძლევდა ძალიან სწრაფად და ეფექტურად გვეკეთებინა სწორი კომუნიკაცია და ეს ყველაფერი ერთთავარი ყოფილიყო ეფექტური. Monitorებს ასევე აგრესიულად ვიყენებთ ისეთი პროგრამების წარმოსაჩინად, როგორც არის ლოიალურობის პროგრამი, შეთავაზებები, ლატარია და სხვადასხვა მიმდინარე აქციები, რომელებსაც კონკრეტული ბრენდები სთავაზობენ ჩვენს მომხმარებლებს. ჩვენს კომპანიაში აგრესიულ პროგრამას მარკეტინგის განყოფილება მართავს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო გვეპოვა ისეთი პროგრამა, სადაც ზედმეტი ტექნიკური ჩარევის გარეშე შევძლებდით ძალიან მარტივად გვემართა სხვადასხვა აქციები. რაც თავარია, შეგვეცვალა ის იმის მიხედვით, თქვათ თუ როგორ შეიძლებოდა ქსელში ეს შეთავაზებები. Monitorები გვეხმარება, რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოვიყვანოთ ფიგილაში და ეფექტურად გამოსახოთ სხვადასხვა შეთავაზებები ჩვენი მომხმარებლებისთვის. ასევე აქტიურად ვიყენებთ მონიტორებს იმისათვის, რომ კარგად წარმოვაჩინოთ ლოიალური პროგრამის შეთავაზებები იმ მომხმარებლებისთვისაც კი, რომლებიც ფილიაში არაპირებენ მოსვლას, ან უბრალოდ ქუჩაში შეირნობენ. მესამე მიმართულება, რასაც კიდევ აქტიურად ვიყენებთ, ეს არის სოციალური ქსელის და მონიტორების კავშირი. პროგრამას საშუალებას გვაძლევს ინსტაგრამის და ფეისბუქის კონტენტი აქტიურად დავაშიაროთ მონიტორებზე და მომხმარებლებს საშუალება მივცეთ ის ინფორმაცია, რომელიც გვაქვს სოციალურ ქსელში აქტიურად ორი ასევე ნახონ მონიტორებზე. რაც რა თქმა უნდა ზდის ჩვენი ფოლოვერების და სოციალური ქსელის ჩართულობას და რაც შეიძლება მეტი ადამიანი ნახულობს და უფრო ეფექტური ხდება ჩვენი კომუნიკაცია სოციალურ ქსელში. მთავარი გამოწვევა, რაც გვქონდა, სანამ დავიწყებდით ფუგოს პროგრამის გამოყენებას, იყო ის, რომ გვქონდა ძალიან ბევრი კომერციული შეთავაზება და რაც მთავარია, გვჭირდებოდა პროგრამა, რომელიც ძალიან მარტივად, კომფორტულად და სწრაფად გააკეთებდა იმ კონტენტის ვთვას ქსელში, რომელიც გვინდოდა რომ წარმოჩენილი ყოფილიყო. ამიტომ ამის პროგრამა დაგვეხმარა ძალიან მცირე დროში მიგვეყო სასურველი შედეგები და ერთ ადამიანს მარტივად ემართა რამდენიმე კამპანია ერთდროულად. იმისათვის, რომ გაგვერკვია რამდენად ეფექტურად მუშაობდა მონიტორები ჩვენს მომხმარებლებზე, გავაკეთეთ მცირედი ფოკუსის ჯგუფი, გამოკითხვა ჩვენი მომხმარებლების, რამდენად ხშირად და აქტიურად უყურებდნენ ისინი მონიტორზე გაშვებულ კომერციულ შეთავაზებებს. 70%-ზე მეტმა დაგვიდასტურა, რომ ისინი აქტიურად აკვირდებიან რა შეთავაზებო გადის მონიტორზე და ამის მიხედვით თუ მათთვის საინტერესოა ეს შეთავაზება, ისინი უკვე მოდიან ჩვენთან ქსელში და ყიდულობენ კონკრეტულ პროდუქტს. ფუგოს დაშბორდის ფუნქცია საშუალებას გვაძლევს ერთიან სივრცეში მოვალთავსოთ სხვადასხვა მარკეტინგული შედეგები, რაც განსაკუთრებით კომფორტული არის გუნდში მუშაობის დროს, რადგან გუნდის ყველა წევრს აქვს საშუალება ერთიან სივრცეში დაინახოს კამპანიის შედეგები რეპორტის და ანალიტიკის სახით.